მოგესალმებით. ეხლა დავჭრით ღორის ხორცს საშამფურე მწვადისთვის. პირველ რიგში გეტყვით, რომ აი ამ დანით, რომელიც მუშაობ, არის ხორცის დანა. იგი იმ 79 ლარიანი ნაკრების წევრია, რომელიც ფასდაკლებით იყიდება ჩვენთან. ამ ნაკრებში ოთხი დანაა, სასჯგვრად მოყვება სალესი და კედლის მაგნიტი. აუცილებელია ხორცი იყოს სწორად შერჩეული, იმიტომ რომ გამოყენებული იყოს მჭლეც და ცხიმიანიც. და როგორც ხედავთ, ძალიან კომფორტულად ვჭრი აი ამ დანით, იმიტომ რომ სამზარეულოში დანა მაინც ყველაზე დიდი კომფორტია. როგორც მხატვრისთვის არის ფუნჯი, რომ შექმნას მისი შედევრი, ისე არის მზარეულისთვის დანა, რომ გააფორმოს ძალიან კარგად და ლამაზი გახადოს კერძი. შესაწყვეტად მოგვწერეთ პირადში, მივიღებთ რჩევებს, ყველაზე კარგი ტესტი დანის სიბასრისთვის რომელია და გამოწერა არ დაგაუწყდეს ჩვენი არხის. მადლობა მოსმენისთვის.